გამარჯობათ მეგობრებო, მე დღეს გასწავლით როგორ უნდა გადმოვწეროთ ყველა თამაში ჰაკერი რო ვიყოთ. შევიდეთ Google-ში, აქ ჩავწეროთ აც მარ კეტ ოზან რას ამბობ, საკმარისია. ფრე ოზან. დონლო მამა, ეს ყველაფერი მაგარ იკეთებია, სხვა არ ვიკრებ, შეთავაზე, მაგრამ უარი მითხრა. შვილ. ამას ჩავწერთ. შენობის პირველი დღიდან გამოვხმები ყველა და მერე სულ პირველს დავაჭერთ. რომ შეცდომა დავუშვი. იცი, შემთხვევითობა შეცდომის გავლით განსხვავდება. პირველი ჩვენი არწოდნის გამო უნებურად ხდება. ეს რა? ისეთი რამ შეიძლება ნებისმიერ ჩვენგანს დაემართოს. შენ, მე ან სხვა ადამიანს. შედი. და შეცდომა? იცი რა არის აუ, როდის შეცდომა? შევა? შეცდომას უმეტესად გააზრებულად ვუშვებთ. ეს მართლა არ მინდოდა. შვილო, ან ეს საკითხი მოაგვარე, ან სამსახურიდან წადი. ეგ როგორ მამა? როგორ? როგორც გააფუჭე, ისე გამოასწორე. მამა. შეგიძლია წახვიდე. თავიდან ჩავწერ. აც შეგიძლია აი ამას ჩავწერთ, დავაწვევით ამას. სულ პირველს დავაწვევით. მერე ქვევით ჩავწერთ ამას, ამას და ამას დააწვევით და გადმოიწერება. მე უკვე გადმოწერილი მაქვს და აღარ გადმოვწერ. დანახვამდის.